დღეს ცოტა განსხვავებული ფორმატით გიერთდებით და თქვენ ნახავთ TikTok რეაქციებს. ოღონდ რა თქმა უნდა არქიტექტურაზე. სანამ გააგრძელებთ ყურებას, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი და ასევე ზარიცხილაკიც გააქტიურეთ. რათა ეს იქნება უდიდესი мотивация ჩემთვის, რომ კიდევ გავაგრძელო მსგავსი ტიპის ვიდეოების გადაღება. TikTok-ზე დავსერჩი უბრალოდ architecture და ვნახოთ რა ვიდეოებს ამოაგდებს. სტუდენტობის ზუსტად ასე ვიყავი. აბსოლუტურად ყველა ლექციაზე მაქვს კარგად გამოძინებული. რა თქმა უნდა, ყოველთვის არ მეძინა ხოლმე, რაღაცებს სწავლობდი კიდეც, მაგრამ ეს არის ჩვეულებრივი არქიტექტურის სტუდენტის რუტინა, არაფერი განსაკუთრებული. სანამ გადაწყვეტთ არქიტექტურაზე ჩაბარებას, ამიტომ კარგად დაფიქრდით, რამდენად გიღირთ ეს. არა, დაივიწყე არ გაშინებთ, ძალიან მაგარია. ვინც არიცით, ეს არის გიორგი ხმალაძე, ერთ-ერთი ცნობილი არქიტექტორი საქართველოში, ბევრი კარგი პროექტი აქვს გაკეთებული და ვნახოთ ვიდეოში რას გვთავაზობენ. აი ეს პროექტია, რომელიც ყველაზე მეტად არ მომწონს ამ ბიჭის საშინელება ალიანსი, რომელიც არის ჭავჭავაძეზე, ხო, ჭავჭავაძეზე. ძალიან არ მომწონს რაღაც. აი ეს უკვე სხვა დონეა საერთოდ, მე ამას ყავის ქარხანა, კახეთის გზატკეცილზეა. საკმაოდ საინტერესო არქიტექტურა აქვს და ესე ორგანულად არის შერწყმული რელიეფთან. ვიცაც შეგიულიათ ყველა საოცრებლად დაგამახსოვრდებოდათ. ამავდროულად, რასაც ვაკვირდები, აქვს სკაილაითები, რაც იმას ნიშნავს, რომ შენობის სივრცე ძირითადად ნათდება ბუნებრივი განათებით, რაც ძალიან კარგია ასევე. ეს შენობა მაგონებს ორი გამს. აი ქაღალდით რო რაღაცეებს კეცავენ და საბოლოოდ რაღაცა ფორმას იღებენ. თითქოს ეგრეა გაკეთებული და ჩემთვის ძალიან საინტერესო ფორმაა. ეს არის ბათუმის მაკდონალდსის შენობა, რომელმაც არაერთი წარმატება მოუტანა გიორგის. ბევრ კონკურსშია გამარჯვებული ეს შენობა და კარგი გამოვიდა საბოლოო ჯამში. ვინც არიცით, ეს ქალბატონი არის ზაჰა ჰადიდი, რომელიც არის პირველი ქალი არქიტექტორი, რომელმაც მოიგო პრიცკერის პრემია. პრიცკერის პრემია არის მსოფლიოში ყველაზე ესეთი ტიტულოვანი პრემია არქიტექტორებისთვის. წელიწადში ერთი პრემია თამაშდება და მხოლოდ ერთი არქიტექტორი ან ერთი ჯგუფი იგებს ამ პრემიას. ძალიან ესეთი სასახელო. ქართველს ჯერ არც ერთს არ აქვს მოგებული. რა თქმა უნდა, ძველ არქიტექტორებში იყვნენ ისეთი არქიტექტორები, რომელთაც ჩემი აზრით ეკუთვნოდათ ეს პრემია, მაგრამ ნუ სამწუხაროდ გამარჯვებული ჩერჩერობით არ ყავს და ვინც იქნება ალბათ პირველი ქართველი არქიტექტორი, ვინც პრიცკერის პრემიას ჩამოიტანს, ის გაღმერთდება კიდეც საქართველოში. სხვათა შორის გასულ წელს პრიცკერის პრემია მოიგო აფრიკელმა არქიტექტორმა ბურკინა ფასოდან, რომელმაც შეძლო ეს ნაციონალური არქიტექტურა გაეთანამედროვებინა და გერმანიაში ჰქონდა მას განათლება მიღებული, ძალიან კარგი პროექტები აქვს გაკეთებული და დიდი პატივისცემა ჩემგან. სხვათა შორის ზაჰა ჰადიდს საქართველოშიც ჰქონდა ერთი ესკიზი გაკეთებული. აი King David რაღაცა მაღალი საშინელება კლდეზე, ხო იცით? მაგ ადგილზე გამოცხადებული იყო საერთაშორისო კონკურსი და მათ შორის ამ კონკურსში მონაწილეობას იღებდა მათი ფირმა. არ ვიცი ახლა თვითონ ზაჰა ჰადიდმა დააპროექტა ის პროექტი თუ არა, მაგრამ ერთ-ერთი ესკიზი შემოთავაზებებში ეგეც იყო. მაგრამ ეს კონკურსი ჩაიშალა როგორც ვიცი და შემდეგ უკვე პირდაპირ დაუკვეთეს რომელიღაც ჯგუფს, არ ვიცი, მგონი არაქართული ჯგუფი იყო ეგეც და დააპროექტეს ის, რაც დღეს ხდება King David-ზე. ძალიან მაგარია. მაგარია ძალიან. როგორც ჩანს, TikTok-ზე ძირითადად ახალგაზრდები აქტიურობენ და ხო, ეს გასაკვირიც არ არის. თითქმის ყველა არქიტექტურულ სკოლაში პირველი 2 წელი ეთმობა ხელით მუშაობას, ანუ ხელით აკეთებენ მაკეტებს, ასევე აკეთებენ ჩანახატებს, ნახაზებს და სხვა ტექნიკურ ელემენტებსაც, რა თქმა უნდა, ხელით აკეთებენ. არქიტექტურისთვის მნიშვნელოვანია ისწავლოს ხელით ფიქრი, რადგან ხელით ფიქრის დროს შეგიძლია უფრო მეტად უკეთ აღიქვა ის შენი მოცულობა, ან თუნდაც სწრაფად გააკეთოს სხვადასხვა ჩანახატი. ნუ რა თქმა უნდა, კომპიუტერითაც შეიძლება რაღაც კეთება, მაგრამ ნუ ხელით კეთებას
მაინც უფრო თავისი მუღამია. პირველი 2 წელი ხო არის ძირითადად ხელით მუშაობა და ამავდროულად სტუდენტებმა უნდა დაიწყონ პროგრამების სწავლაც. საკითხია უნივერსიტეტი უნდა ასწავლიდეს თუ არა პროგრამებს. მე ვფიქრობ, რომ არ უნდა ასწავლიდეს, რადგან YouTube-ი არსებობს, ძალიან ბევრი არხია, თითოეულ პროგრამაზე ძალიან ბევრი გაკვეთილია და შეგიძლიათ უბრალოდ ჩავჯდეთ და ისე ისწავლეთ. მეც ახლა დაახლოებით 7 თუ 8 პროგრამა ვიცი და თითოეული პროგრამა ვისწავლე ჩემით. ყველას დახმარების გარეშე, რა თქმა უნდა, YouTube-ის მეშვეობით. მაშინ მე როდესაც ვსწავლობდი, ესეთი ბევრი არხი არ არსებობდა, დღეს კიდევ უფრო მეტი არხია. მათ შორის ქართული გაკვეთილებიც ხდება. Revit-ზეც, ArchiCAD-ზეც და სხვა პროგრამებზეც, როგორც ვიცი. ასე რომ ჩავჯექით კარგად. აი ნახეთ, რამდენი დეტალი აქვს ხელით გამოხაზული, ძალიან მაგარია ჩემი აზრით. საქართველოში ანალოგიურად ხდება პირველი 2 წლის განმავლობაში, როგორც წეგანი გითხარით. ხო, ბევრი წვალება ჭირდება. მით უმეტეს კორექტირება, როდესაც მოგიწევთ, ძალიან რთულია. შეიძლება ერთი კედლის გვერდზე გადატანის გამო მთელი ნახაზი გაგიფუჭდეთ. განსხვავებით წინა სტუდენტებისგან, ეს ბევრად უფრო კარგად უდგება თავის საქმეს და უფრო სუფთად და ისე დეტალებში აკეთებს თავის მაგეთს. ეს სცენარები არის მაგარი რაღაც რა. ეს არის რეალურად ბუნებრივი სცენარები, რომელიც ზღვაში მოიპოვება. რამოდენიმეჯერ გამოვიწერე კიდეც ჩინეთიდან. საქართველოში არ გვხდება რაღაც ანალოგიები არის, მაგრამ იმდანაც ხარისხიანი ვერ არის სამწუხაროდ. საქართველო. მსგავსი რეიშინები და ტუბუსებით რო დაინახავთ ახალგაზრდების ქუჩაში მიხვდებით რომ ესენი არიან არქიტექტორები. ზუსტია. აბსოლუტურად ყველა ასე დავრბოდით ხოლმე ქუჩებში. ცუდი იცით რა არის, აი შემნახველი უჯრები რო არ არის უნივერსიტეტებში. კი მესმის რომ რეიშინა ცოტა დიდია, მაგრამ რაღაცეები უნდა გამოგვიყვან ცოტა რა ჩვენმა უნივერსიტეტებმა რომ ყოველდღიურად ესე ამ რაღაცეებით სირბილი არ მოგვიწევს. ისე ამაკეთე. დააკვირდით როგორი პარალელური ფორმები აქვს გაკეთებული. სხვა შორის ძალიან რთულია ის რომ ხელით გააკეთო მსგავსი ფორმები და მით უმეტეს ის სუფთავე დაიცვა. ამ გოგოს ვიდეოები წეღანაც ვნახეთ როგორც ჩანს ძალიან კარგად მუშაობს. ხელით რო ესენი აკეთო ძალიან დიდ დროის დაკარგვა გვიწევს. პროგრამაში ამას ძალიან მარტივად და სწრაფად დააწყობ. იმისთვის რომ ამდენი დრო არ ვკარგოთ, შეგვიძლია გამოვიყენოთ აი ეს. ეს არის ჩემი 3D პრინტერი, რომელიც ნებისმიერ ფორმას აქცევს რეალობად. თავარია პროგრამაში გქონდეს აწყობილი, ეს უკვე გადავუგზავნთ შემდეგ ჩვენ 3D პრინტერს, ჩავსხათ შესაბამისი სითხეები, აქ მეორე 3D პრინტერიც არის, ეს ცოტა სხვა ტიპის 3D პრინტერია, ან ერთით ან მეორეთი დააპრინტოთ. სხვა შორის არც თუ ისე ძვირია, ეს შედარებით უფრო ძვირი 3D პრინტერია, რადგან სითხეში ბეჭდავს და დეტალიზაცია ბევრად მაღალი აქვს. მეორე არის FDMA, პლაზმას ალღობს და ისე ბეჭდავს, ეს შედარებით იაფია. დაახლოებით 1000 ლარის შუალედში შეძლებთ რომ ეს FDMA პრინტერი საკმაოდ ნორმალური შეიძინოთ. SLA-ის შემთხვევაც, SLA-იც შეიძლება შეიძინოთ 1000 ლარის ფარგლებში, მაგრამ იქნება ცოტა პატარა ზომის და უფრო ნაკლები გაბარიტის შენობას დაბეჭდავს. ეს დაახლოებით 2000 ლარამდე ღირს, არც თუ ისე ძვირია, სამაგერად შედეგი აქვს ძალიან კარგი. მაგალითად ამ პრინტერზე მაქვს დაბეჭდილი ეს Deadpool-ის სათამაშო. აი ხარისხს ხო ხედავთ რამდენად კარგია. რაღაცები გაუფრჭე მეგვერდებში მართალია, მაგრამ არ აუშვეს. შეღებით მე თვითონ შევღებე, სამწუხაროდ თავად ვერ იღებავს. აი ზუსტად მსგავსი ტიპის არქიტექტურაზე მაქვს საუბარი, რაღაც შაბლონურია, ვიღაცამ ერთი სტილისტიკა მოიფიქრა და აი შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი არ იცვლებაო, ზუსტად იგივე თემა. რაღაცებს გადაანაცვლებენ ორ კედელს, ფერები, ტექსტურები, განათებები და ასე შემდეგ ერთი და იგივეა. აქ არქიტექტორის როლი რამდენად დიდია, ხო, არ ვიცი. მე პირადად არ მომწონს, რა მგონია ძალიან შაბლონური და ერთფეროვანი. თუდად არ გამოიყურება, მაგრამ აქ რო თქვა, ინდივიდუალიზმზე პრეტენზია ფიზიკურად ვერ ექნება. ყველა ქვეყანაში არქიტექტორთა იდენტიფიკაცია შეგიძლიათ ერთნაირად მოახდინოთ. აი ბავშვებს რო დაინახავთ თავისი დიდი პლანშეტებით და ქაღალდებით მოსიაროლეს, ესე იგი ეს არის არქიტექტორი. ისევ ძილსეხებია. 5 საათი, 4 საათი. აი ეს ბედნიერი ადამიანი 7 საათი ძინავს. განსაკუთრებით კომპიუტერთან თუ გიწევს მუშაობა, საშინელებაა, თვალები გიხდება, აი გეკონება კაიფში ხარ, პლანი გაქვს მოწეული და უკვე ქვეყნიდან ხარ გასული და მოგზაურო. სხვათა შორის ჩემთვის საკმაოდ პრობლემური იყო ეს გრაფიკი. ანუ დიდი ხნის განმავლობაში ვიმუშავე მსგავსი გრაფიკით და დღემდე აისახება ეს ჩემ ჯანმრთელობაზე. თვალს ცოტა მომაკლდა და დიდხანს ახლა ვეღარ ვქაჩავრო კომპიუტერთან, ვიჭიდე მთელი დღე და სულ ვიმუშაო. ამის გამო დავიწყე მაკეტების კეთება და რაღაც ალტერნატიული საქმეების ძიება. თუნდაც YouTube-იც ერთ-ერთი მიზეზია
იყო, რატომაც დავიწყე. არქიტექტურა ძალიან საინტერესოა, მაგრამ ბევრ მუშაობას მოითხოვს იმისთვის, რომ კარგი არქიტექტორები გახდეთ. შეუძლებელი ასევე არაფერი არ არის და ჯერა რომ სულ მალე ერთი პრიცკერის პრემიის ლაურეატი ქართველიც გვეყოლებო. იმედი მაქვს მე ვიქნები. ეს კაცი არის ოთარ ზარდასტანიშვილი. სოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო ინჟინერი, ხო, დიზაინერი ეს არ არის. ერთ-ერთი საუკეთესო ინჟინერია, რომელმაც გააკეთა აი ეს. სწორედ მისი მეშვეობით დღემდე ვერ მიაქვს წყალს ეს კუნძული. თორემ კუნძული პირდაპირ წყალშია შესული და წყლის ძალა კიდევ ყველა კარგად ვიცით. ნუ ყურეში ამართალია ეს დაპროექტებული. დიდი ქარიშხლები და ცუნამი აქ არ იცის, მაგრამ ნუ წყალს მაინც საკმაოდ დიდი ძალა აქვს და ქართველი იყო, წარმოიდგინეთ, ქართველმა გააკეთა ამისი ინჟინერია. ძალიან მაგარია. სამწუხაროდ გარდაცვლილია ეს კაცი. კიდევ ერთი ნამუშევარი, რაზეც წეღან ვიწახეთი, რომ შაბლონურია თქო, აქაც იგივე მასალები, იგივე განათებები, იგივე ფერები, რა ვიცი, ძალიან ისეთი ტიპია რა, არ მომწონს და აი ამ პატარა კიბეს დააკვირდით რა. ამ პატარა კიბეზე ძალიან ბევრი ადამიანი წაიქცევა. საშინელება, ესეთი რაღაცები უბრალოდ არ უნდა კეთდებოდეს რა. თითოეული კიბე უნდა იყოს თანაბარი სიმაღლით დაშორებული. წინააღმდეგ შემთხვევაში წაქცევა გარანტირებულია. მაგალითად გაიხსენეთ იუსტიციის წინ რო ხიდი გადადის. ყველა საფეხური რო სხვადასხვა ზომის არის. ჩვეულებრივი ჯოჯოხეთია მაგ ხიდზე გადასვლა. საშინელება. ეგეთ რაღაცები უბრალოდ არ უნდა კეთდებოდეს. სულ ეს იყო მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურეთ. იმედი მაქვს მოგეწონათ მსგავსი კონტენტი და თუ კიდევ გსურთ რომ გადავიღო მსგავსი განხილვები, შეიძლება TikTok-ის, შეიძლება უბრალოდ ზოგადად პროექტების და ასე შემდეგ, უბრალოდ დაწერეთ კომენტარებში და დააფიქსირეთ თქვენი აზრი. კიდევ ერთხელ უნდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, რადგან ეს ჩემთვის არის დიდი სტიმული და мотиваცია, რომ უფრო მეტი საქმე გავაკეთო, უფრო მეტი მაგარი ვიდეო შემოგთავაზოთ და აბა კარგად იყავით.